Борджомис номер 6 საჯარო სკოლის რეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე დღე არ დაიწყო. Სკოლის დირექტორის ქეთევან ხაჩიძის თქმით, სკოლა სრულად რეაბილიტირდება. Შეიცვლება იატაკი, სახურავი, კიბის ნაწილი, კარფანჯარა, სრულად იცვლება გათბობის სისტემაც. Ძალიან საცხოვრებელი ამბავია ეს, რომ 1958 წელს აშენებული სკოლის რეაბილიტაციათან სრული რეაბილიტაცია დაიწყო. მთელი სასკოლო საზოგადოება, მოსწავლიან, მშობლიან, მასწავლებლინა, შემზადებულები ვიყავით, რა თქმა უნდა, სიხარულით ხვდებით ამ ყველაფერს. Მაგრამ ის, რომ ჩვენ პატარა გასაჭირი გვექნებოდა მეორე ცვლასთან დაკავშირებით, ესეც ცნობილი იყო უკვე, რადგან კომუნიკაცია გვქონდა ჩვენ მშობლებთან. Класის დამრიგებლებს ჰქონდათ კომუნიკაცია სასწავლო წლის ბოლოსთვის, დაახლოებით იცოდნენ მშობლებმა რა მოელოდათ. Მეექვსე საჯარო სკოლის 356 მოსწავლე ამჟამად ბორჯომის მესამე საჯარო სკოლაში იღებენ განათლებას. Მოსწავლეებს სკოლაში სიარული დღის მეორე ნახევარში უწევთ. Მესამე საჯარო სკოლის დირექტორმა ქალბატონმა ხათუნამ ხარაზიშვილმა და კოლექტივმა მთლიანად მისმა სამეურვეო საბჭომ იზრუნა იმისათვის, რომ ჩვენ დღეს ყოფილიყავით ზე კომფორტულ გარემოში. გამოგვიყო საკლასო ოთახები. Დღეს მეორე ნახევარში ვართ ჩვენ, 2 საათიდან ვიწყებთ სასწავლო პროცესს და გრძელდება 7 გაკვეთილის ჩათვლით, 7-ს რომ აკლია 20 წუთი, მაშინ გამოდის მე-7 ბოლო გაკვეთილი. Არანაირი ტრანსპორტი არ არის საჭირო. ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია ბატონ დავითთან, ზაალიშვილთან. Იმ შემთხვევაში თუ ცოტან გვიან დავიწყებდით და გვიან დასრულდებოდა სასწავლო პროცესი, მაქსიმალური მზაობა იყო მუნიციპალიტეტიდან, რომ გადაეტანათ, ასე ვთქვათ, მოძრაობის განრიგი. Борджомис номер 6 საჯარო სკოლის რეაბილიტაციო სამუშაოები სკოლის ადმინისტრაციის ინფორმაციით სავარაუდოდ წელიწადსა და 4 თვეში დასრულდება. Პროექტი, რომელიც სკოლების მასშტაბურ მშენებლობა რეაბილიტაციას გულისხმობს, სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ხორციელდება და ქვეყნის მასშტაბით 1 მილიარდი ლარი დაიხარჯება.